ვითარცა სახიერას და გასმოყვარე. ამინ. ილოცავ და ღირსშესანიშნავ დღეს. თქვენს გაბედნიერებას, გვირგვინის მუხლებას. ეხლა თქვენ ახალ ღვთის მიერ ნაყოფი და დალოცვილი და დაკანონებულია თქვენი ერთობა. სამყაროში მოქმედებს ქრისტეს კანონები და ვინც ამ კანონებს ერუჩება, იგი კანონგარეშე დგება და კანონგარეშე დგომი ადამიანი ირჩება. ამიტომ თქვენ ბედნიერი ადამიანები ხართ, რომ ქრისტეს კანონები ხართ ეხლა დახარჯეთ. მოგილოცავთ სულითა და გულით, სულითა და გულით. ნამდვილად და მე ძალიან მიხარია რომ ბედნიერი ვარ, რომ მე შემხდა ეს პირველი ჯერის წერა თქვენზე. რომ შემესრულებინა ისურვებთ გამრავლებსაც. რომ ჭეშმარიტი ქართველები გაგემრავლებინათ საქართველოს სასიკადულოდ საამაყოდ და იცოდეთ, რომ რაც ახლა საკითხული იქნა 60 გულოში და სახარებაში, ეს შეგექებოდა თქვენ. დაემორჩილეთ სოლებო, თურმე ვითარცა უფალსა. რამეთ როგორც ქრისტე არც თავ ეკლესიის, ასევე კაცი თავ ქალისა. ესე იგი, უნდა დაემორჩილოთ კეთილი შენს მეუღლეს, როგორც უფალს, პატრონს. აი, როგორც ქრისტე არისო ეკლესიის თავიო, ასევე კაცი არისო ქალის თავიო. ხოლო ასევე გბრებო, გიყვარდეთ თქვენი სოლებიო, როგორც საკუთარი თავი. ვისაც საკუთარი თავი ყავს, ის ძალიან უცებ მოუწევება თავისას. ესე იგი, ასე უნდა დაყოფილდეს მეუღლე თავის მეუღლეს. აი ეს არის ჭეშმარიტი ქრისტეს მიერი ოჯახი. და მიატოვებსო, მამაკაციო, თავის დედასო, მამასო, ნათესაოს და ახლობლებსო, ყველასო და შეეყოფა თავის ცოლსო და იქნებიან ისინი ერთ ხორცსო. და ეს საიდუმლო დიდარსო. ხედავ რა სასწაულია, საიდუმლო დიდარს. 7 საიდუმლოთაგან ეკლესიაში ხორცინება არის ერთ-ერთი უდიდესი საიდუმლო. აბა ქრისტიანებმა დაგლოცოთ, გაგვრთოთ და გაგაძლიეროთ ყველანი. ყველანი მოყვართ ეხლა და ჯვარს ემთხვევის. წალი მოგიტანეთ.